რა ვქნა თაჰირ? უკვე აღარ შემიძლია. ასე როდემდე ვიყოთ? ნუ ტირიქვ ხო? ნუ ნერვიულობ. Ben dayanamıyorum. მეტი აღარ შემიძლია. ეს თქვენ მეგობარმა გამოგიგზავნათ. გთხოვთ ფრთხილად იყავით, თორემ სამსახურიდან დამიტოვებენ. გასაგებია. ნუ ღელავ. ყურადღებით იყავი, კარგი? თუმცა თუ რამე მოხდება, ამ ფულით უზრუნველად იცხოვრებ. მაგრამ სამსახურში დაზღვევაც მაქვს. კარგი, წადი. გმადლობთ. ალო, აკიფ. შენი ამანათი მივიღე, გმადლობ. არ არის ცუდი ბიჭი. გაგვეხმარება. როგორც შევთანხმდით, მოქმედებას ვიწყებთ. იმედია ამჯერად დავალებას უშეცდომოდ შეასრულებ. ბავშვს არაფერი დაემართოს, თორემ მოგკლავ. გესმის? ძალიან კარგი. გოგონები მზად არიან? მშვენიერია. მათი ნდობა შეიძლება? ნუ ღელავ არაფერს იტყვიან. პროფესიონალები არიან. საიმედო ხალხია. კარგი. შენს ზარს დაველოდები. სიბელ. რა იყო? ჩემთან შემოდი. Sibel ne oluyor? სიბელ, რა ხდება? რამე პრობლემა გაქვს? რა უნდა ხდებოდეს? იტირე? Sen. არა, არ მიტირია. სიბელ, მომისმინე. სახელოსნოში შენ და თაჰირი დაგინახეთ. ტიროდი. თუ შენსა და თაჰირს შორის რამე ხდება, მითხარი. აი, დაიწყო. საიდან მოიტანე? ვსაუბრობდით. ერთმანეთს პრობლემებს ვუზიარებდით. მგონია მარტო შენ გაქვს სადარდებელი. ჩვენც გვაქვს პრობლემები. Benimle dertleşmeyin. ისეთი რა გასაჭირი გაქვს, რომ თაჰირს ეუბნები და მე მიმალავ. სად გიპოვო, რომ რამე შემოგჩივლო ძმაო? ღვთის გულისათვის. არ გინდა ვალს, ნუ დამადებ. სიბელ. ნუ თუ ეს შესაძლებელია. არა, არა, ილიას, ისევ რაღაც გელანდება. არა, თაჰირი ასე არ მოიქცეოდა. Babacım çok üzüldüm მამიკო, ya. როგორ მოგვანადრა თავი? Kızım, შვილო, sen bana სუფთა ტანსაცმელი მოიტანე. Ben bir banyo ვიბანავებ და დავწვევი. Yıkanayım, hemen yatacağım. Tamam. კარგი მამიკო. Yorgun. ძალიან დავიღალე. Sokaklarda ამდენმა წანწალმა ძალა გამომაცალა. Tamam baba. კარგი მამა, ახლავე მოგიდე. ალო. Alo. ალო. მე ვარ, მე, სეჰერი. კარგად დაიმახსოვრე ქალბატონო მარიამან. ჩემი ქმარი შენ გამო სახლიდან წავიდა. შინ დაბრუნებაზე ძლივს დავითანხმეთ. არ გაბედო და ფეხებში აღარ მომებლანდო. თორემ კარგი დღე არ დაგადგება. გასაგებია? იცოდე, შენ სახლს ბენზინს გადავასხამ და ფერფლად ვაქცევ. Yanlış numara. ყველაფერი მოუმზადე. ნომერი შეეშალათ. სულ ჩემთან როგორ უეკავენ. წავალ დავიძინებ. ღამე მშვიდობისა. შენც დაწექი. კარიც შეამოწმე. Kontrol et. სუნამ პირობა შეასრულა. ჰელენე კლინიკაში დააწვინა. როგორც იქნა, ყველაფერი მშვიდობიანად მოგვარდა. არ გეჩვენება, რომ ყველაფერი ძალიან სწრაფად მოხდა. უბრალოდ სხვა გზა არ ქონდა. რომ არ დათანხმებოდა, ციხეში ჩასვამდნენ. ასეც ნუ იტყვი. როგორც ვიცი, ჰელენე დაუფიქრებლად და უგეგმავად არც ერთ საქმეს არ იწყებს. თუმცა იმედია, არ ცდებით. ახლა თავის პალატაში რამდენიც უნდა იმდენი იფიქროს. Yerden istediği kadar plan yapsın. მარტო ოცნებებით ზიანს ვერავის მიაყენებს. იქ დასატოვებლად კი ექიმი უამრავ მიზეზს უპოვის. Arızalar bulacak onda şimdi. ხომ ასეა? Valla Suna da სუნამ ის ექიმს რაც შეიძინა, ყველაფერი უამბო. 15 sene sürer onun tedavisi. მკურნალობა სულ მცირე 5 წელი გაგრძელდება. Güzel bir ev bulduk sonunda. მე და ასიემ როგორც იქნა შესაფერი სისახლი ვიპოვეთ. მართლა? შესანიშნავი ამბავია. Şöyle bir sıkıntı var. ოღონდ ერთი პრობლემაა. Kiralık değil. არ ქირავდება, იყიდება. Şimdi bankadan kredi alacağız ბანკიდან სესხის ağება მოგვიწევს, მაგრამ ბანკი ღირებულების მხოლოდ 75%-ს ფარავს. დანარჩენი კი ჩვენ უნდა გადავიხადოთ. Sende de o para yok değil mi abi? შენ კი ამდენი ფული არ გაქვს, არა? Oğlum biz ne კარგი რა. აბა ჩვენ რისთვის ვართ? Ya ne kadar lazım. თქვი რამდენი გინდა და მაშინვე ჩაგირიცხავ. Ya bakın ben თქვენ არ იცით, მაგრამ ახალ სამსახურში საკმაოდ დიდი ფული ვიშოვე. წარმოდგენაც კი არ გაქვთ. gibi değil ya. მართლა? მე დაგეხმარები. აი ეს მესმის. ნამდვილი მეფე ხარ. ოღონდ გასესხებ, ისე არ მოგცემ. კარგი, კარგი, სესხად იყოს. İşte İlyas peşinat parasını bulabilirse. ილიასი ავანსს თუ აიღებს, ბანკში წავალ და მაშინვე სეცხს ავიღებთ. დირექტორი გიუნერ მასწავლებლის ნაცნობია და დაგვეხმარება. კრედიტს ჩემი შემოსავლიდან ქირის სახით დავფარავთ. ასევე ილიასის ხელფასიდანაც davamატებთ და რაღაც გამოვა. თუ გაგვიმართლებს მთელ ვალს 5 წელიწადში დავფარავთ. Derse bakarsın 5-10 seneye kapatırız borcu. ha. გუშინ დიდი ადამიანებივით თავს ვხედით და ყველაფერი დავთვალეთ. Böyle არც კი მჯერა რომ მე და ილიასი ჩვენს მომავალზე ვლაპარაკობთ და გეგმებს ვაწყობთ. Ya İlyas'la böyle ილიასი მართლა ძალიან შეიცვალა. konuşup planlar თითქოს ერთ წამში გაიზარდაო. Ne bileyim hala ნეტა ვის სახლი განახა. ძალიან მომეწონა. İlyas çok პატარა სახლია. საყვარელი და მყუდრო. Evi ლამაზი ეზო აქვს. Bayılırsın. Böyle სწორედ მემოს შესაფერისი. Tam Memo'ya göre. ხომ ასეა შვილო? Değil mi anneciğim? არ მეთანხმები? Beğendi, değil mi? შენც მოგეწონა არა მემო? Abla sen beni დაო, dinlemiyorsun. არ მისმენ ara? Abla. დაო. Ha, dinledim. გისმენ შვილო. სახლზე მიყვებოდი. Asiye, ben ასიე, işi bırak. სამსახურიდან უნდა წავიდე. ნე? რა? Merhaba. გამარჯობა. მობრძანდით ქალბატონო სუნა. Ben გადავწყვიტე მოვსულიყავი და პირადად მეთქვა, რომ არ გენერვიულოთ. Biz გუშინ ჰელინი კლინიკაში დავაწვინე. აქ ხომ არ ვისაუბრებთ. შემობრძანდით. ჩაის მოგართმევთ. Ben არა, არ შეგაწუხებთ. უბრალოდ მინდოდა გცოდნოდათ და მშვიდად ყოფილიყავით. ექიმთან მუდმივი კონტაქტი მაქვს. წამლებს რეგულარულად ღებულობს. უკვე დამშვიდდა და თანახმაა, მკურნალობის კურსი გაიაროს. ძალიან გთხოვთ, წამობრძანდით. Böyle გაუფრთხილებლად მოვედი. არა უშავს. Filiz nasıl oldu? ხო მართლა, ფილიზი როგორ არის? იმედია ჯანმრთელად. İyidir inşallah. დიახ. დიახ, კარგად არის. რა თქმა უნდა, ცოტა ინერვიულა, მაგრამ ახლა ისვენებს. დაგეხმაროთ? არა, გმადლობთ. ღმერთო ჩემო, რა საშინელებაა, ისევ მოვიდნენ. Sakin ol. დაწყნარდი. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ გიკითხოთ? გამარჯობა. ალბათ ჩვენთან ყავის დასალევად მოხვედით. მაგრამ სამწუხაროდ გვეჩქარება. ხო, გვაგვიანდება. მაღაზიაში მივდივართ, კლიენტები გველოდებიან. გვთხოვეს რომ მივსულიყავით, ასე რომ უნდა წავიდეთ. სხვა დროს გვესტუმრებით.